საქართველოს რკინიგზის აქციების საფონდო ბირჟაზე გატანა გადაიდო. ხელისუფლება სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტის 25% გასხვისების შეჩერების მიზეზად საფონდო ბირჟაზე არსებულ მდგომარეობას ასახელებს. მთავრობა ბაზრების გაფუჭებას, ესპანეთისა და საბერძნეთის კრიზისებს აბრალებს, თუმცა ეკონომიკური კრიზისი ამ ქვეყნებში იმ დროსაც იყო, როდესაც საქართველოს რკინიგზის მეოთხედის გაყიდვის გადაწყვეტილება გამოცხადდა. საქართველოს მთავრობა რკინიგზის 25%-იან წილს საფონდო ბირჟაზე გასაყიდად აღარ გაიტანს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით მთავრობა მის გადაწყვეტილება მსოფლიო ბაზარზე შექმნილი მძიმე ვითარების გამო მიიღო. მიხვდით იმისა, რომ რამოდენიმე კვირის წინ ბაზრები კარგი იყო და გაზის კორპორაციამ მართლაც ძალიან წარმატებული ევრობონდი გამოუშვა. ამ ეტაპზე საკმაოდ ცუდი მდგომარეობაა საერთაშორისო ბაზრებზე, გამოწვეული საბერძნეთის პრობლემებით, გამოწვეული ესპანეთის პრობლემებით და შესაბამისად რკინიგზის 25%-ის ფინანსურ ბაზრებზე გატანა გადავდეთ. საქართველოს რკინიგზის ყოფილი ხელმძღვანელი რკინიგზის გასხვისების წინააღმდეგი თავიდანვე იყო. ის ფიქრობს, რომ ისეთი მაღალშემოსავლიანი სტრატეგიული ობიექტი, როგორიც რკინიგზაა, ქვეყნისთვის უფრო მომგებიანია, ვიდრე მისი 25%-იანი წილის გასხვისების შემთხვევაში მიღებული ფინანსები. რკინიგზას არის მომგებიანი ორგანიზაცია, თავისთავად აქვს გარკვეული პრობლემები და მიმაჩნია, რომ მისი ასე საფონდო ბირჟაზე გატანა ამთლიანად გაყიდვა არანაირი ასე ვთქვათ რეალურ მდგომარეობას ვერ შეცვლის. ექსპერტები მთავრობას გადაწყვეტილებას უწოდებენ, თუმცა ფიქრობენ, რომ რკინიგზის გასხვისება არა დროებით, არამედ დღის წესრიგიდან საერთოდ უნდა მოიხსნას. სანამ ყველაფერი რკინიგზაც, ტრანსპორტი, საჰაერო იქნებეს, თუ ავტოტრანსპორტი იქნება, საზღვაო ტრანსპორტი იქნება, განათლება, ჯანდაცვა, მანამდე ხელისუფლება ასეთ სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტისთვის იქნება გაუმართლებელი. ამ ეტაპზე არ კონკრეტდება, თუ რა ფასად გაყიდის საქართველოს მთავრობა ქვეყნისთვის ერთ-ერთ მთავარ სტრატეგიულ ობიექტს, მაშინ როცა მსოფლიო ბაზარზე შექმნილი მძიმე მდგომარეობა გაუმჯობესდება და რისთვის გამოიყენებს ამ თანხებს.